ურთულესია გაიხსენო ჯაკო წარსულში და მასე ილაპარაკო მის თვისებებზე. ის სრულიად გამორჩეული იყო. უყურადღებოდ არავის დარდი ტკივილი არ რჩებოდა. იყო სრულიად ამ დროში გასაოცრად გულისხმიერი. თურმე როგორ მყარებია. მისი გახსენებაც რემლის გარეშე შეუძლებელია. ყველას ექნება გულში სადღაც დარდი იმისა, რომ შეიძლება უფრო მეტი გაეცა ჯაკოსთვის, უფრო მეტად მოფერებოდა მას. თონდა ბევრი დარდი, ბევრი ტკივილი, მაგრამ ამას არასდროს გახვევდა თავს. არ არის ასეთი ადამიანები, მართლა არ არის. ძალიან მტკივა გული, რომ მე ამაზე არ ვსაუბრობდი ხმამაღლა, არ მითქვამს მისთვის, რომ რა მაგარი ხარ ჯაკო, როგორ მიყვარხარ და რა ბედნიერი ვარ, რომ მე რგო ბედნიერება, რომ შენთან მე მუშავა, შენი მეგობარი ყოფილიყავი და ბედნიერი ვარ, რომ შენ იყავი ჩემი მეგობარი. ძირა რასაც მივხვდი არის ის, რომ აი მთელ ქვეყანას ყვარებია, აი მთელ ქვეყანას ყველას. იმდენია მოსაყოლი, იმდენია სათქმელი და არც მინდა ამებზე საერთოდ, ანუ ვერ ბევრი ვერ ლაპარაკებს, იმიტომ რომ არ ჯერა ვერ დაიჯერა ამ ამბავს რა და არ ვიცი, ნუ აი მართლა ძალიან დიდი გულის პატრონი, ძალიან. და ეს გულები ჩვენთან სულ იქნება. ძალი ცხოვრება. უკვე მეორე დღეა ყველა გაუთავებად რაღაცა სოციალურ ქსელში ვართ და ყველა ჩვენ სათქმელს ვამბობთ, ვიღაც ეფერება, ვიღაც რაღაცა ისტორიას იხსენებს და აი ზუსტად ვიცი, რომ არც ერთი სიტყვა არ არის გადამეტებული, რომ ადამიანები რომ საუბრობენ, რომ ჯაკო იყო ასეთი, ჯაკო ნამდვილად ზუსტად ასეთი იყო. ყველას ყოფნიდა თითქოს და ამასაც რაღაცა მოხერხება უნდა, რომ ადამიანმა ასე იცხოვრო. ამბობდი, რომ ჯაკო იყო მეთქი რაღაცა კლასის დამრიგებელივით. იმდენად მზრუნველი იყო ყველას მიმართ ჯაკო და უკრაინა და უკრაინის მოვლენები. როგორი იყო, როგორი პანიკიორად მზრუნველი იყო თითოეული ჩვენგანის მიმართ. იმიტომ რომ იქ ვიყავით მარტო ჩვენ. არავინ პატრონი არ ყავდა ასე უტრირებულად რომ ვთქვა და ვიყავით ერთმანეთის იმედზე, ქართველი ჟურნალისტები. აი მახსოვს ერთ ღამეს სახლში, სადაც ჩვენ ცხოვრობდით, აი ზუსტად სახლის წინ დაიწყო შტურმი და დაიწყო, არა იქ იყო მოლოტოვის კოქტეილები, ისროდნენ, რაღაც საოცრებები ხდებოდა პირდაპირ ჩვენი სახლის წინ და უცებ კარზე არის გაკუნი და გავიხედეთ და მოვიდა ჯაკო, იმიტომ რომ შორიდან სადაც ის ცხოვრობდა დაინახა, რომ ჩვენ სახლთან რაღაც საშინელება ხდება. მოვიდა და თქვა, რომ აი თქვენთან უნდა ვიყო. ჩავედით, არ გვიშვებს არსად, რომ არსად არ გახვიდეთ, არის უდიდესი საფრთხე რაღაც. აი საკუთარ თავზე ასე არ ნერვიულობდა. პირველ რიგში აწუხებდა ის, რომ შენ ის არ ჩავარდეს რაიმე ტიპის საფრთხეში. ყველას თავის წინი ჯაკოს ტკივა დღეს, იმიტომ რომ მართლა მოახერხა ასეთი რაღაც, რომ ყველას გონია, რომ მისი უახლოესი მეგობარი იყო ჯაკო. ჩემი ჯაკი, ესევე წახთი. Ну, არ ვიცი, ამ ადამიანს ჰქონდა საოცარი ძალა, საოცარი ენერგეტიკა, საოცრად თბილი იყო ის. არ არსებობდა სიტუაცია, არ არსებობდა სირთულე, რომ ის არ მოსულიყო, რაღაცა ერთი წინადადება არ ეთქვა და შენ აბსოლუტურად არ გამოიყვანე ამ მდგომარეობიდან. სულ გული უჩუყნებოდა ხოლმე ადამიანურ ტრაგედიებზე და ბევრჯერ ყოფილა შემთხვევა, რომ აი ცრემლიც ჩადგომია თვალებში, როცა რაღაცა ისეც უყვებოდნენ, წამში გეგმავდა გადაცემას, წამში ერკვეოდა სიტუაციაში, აი ერთ წამში საოცარი პროფესიონალი იყო. ნაცნობები, უცნობები, მაყურებლები, ნუ მეგობრებზე აღარ მაქვს ლაპარაკი. მთელი ერი გლოუბს მას, მთელი ერი ტირის. ჩვენ ძალიან მურტალი და დაწყებული პროფესია გვაქვს და ძალიან რთულია ამ პროფესიაში ბევრი ადამიანის ცნობები შენარჩუნება, იმიტომ რომ შენ ციცი სპეციფიკა ამ საქმეს და მე არ მინახავს, ძალიან ბევრი მყავს ნანახი. არ მინახავს ასეთი
ადამიანური თვისებებით დაჯილდოებული კაცი ჩვენს პროფესიაში. ასეთი კარგი კაცი, კეთილი და პატიოსანი. ჯაკო იყო გამონაკლისი. გამონაკლისი, რომელიც აი დღესაც თვაწინ მიდგას და რომელიც არასდროს არ დამავიწყდება. ბევრს გაუჭირდა დღეს ჯაკოზე წარსულ დროში საუბარი. მართლა ძალიან კეთილი და გამორჩეული იყო. ვიზიარებ მისი ოჯახის და მეგობრების მწუხარებას.